დავიწყებ იქიდან, რომ აი ზოგადად შესავალს გავაკეთებ, თუ როგორი სიტუაცია, პოლიტიკური სიტუაცია უკრაინაში პოსტსაბჭოთა პერიოდში. უკრაინა არის ონაცლად დაყოფილი პოლიტიკურად და ეთნიკურად. არის სხვადასხვა იდენტობები, ერთი არის, ერთი მიიჩნევს, რომ არიან დასავლეთ უკრაინელები, მიიჩნევენ, რომ არიან ევროპის ნაწილი, ხოლო რომ აღმოსავლეთ ევროპელები, აღმოსავლეთ უკრაინელები მიიჩნევენ, რომ არიან რუსეთის კულტურული იდენტობის ნაწილი. და მთელი პოსტსაბჭოთა პერიოდი არსებობდა ბალანსი ამ ორ ძალას შორის. მეტნაკლები უპირატესობით თვითონ ჰქონდა, მაგრამ ისეთი რომ დაროდოულიყო ეს ბალანსი, ჯერ არ ჰქონია უკრაინას. თუმცა საქართველოს სინაში დღეს გას უკრაინა რომ დაიერგოს ეს ბალანსი. პოსტკოლონიალური თეორიების მრავალი კვლევარი აღნიშნავდა, რომ ნაციონალიზმი როგორც მოვლენა მესამე სამყაროსთვის, ისეთ ქვეყნებში, სადაც არ გამორჩეულობდა ერთფეროვნებით, როგორც ეთნიკურ, რელიგიურ, ტომობრივად, იქ ნაციონალიზმი თამაშობდა მთავარ კონფლიქტის დამწყების როლს. და ამის ნაციონალისტების წახალისებით ყოფილი იმპერიები ცდილობდნენ ქვეყნის დაშლას და ისე მართოს. ამის კაი მაგალითი შეიძლება შევნიშნოთ უამრავ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში. მათ შორის საქართველოში ჩვენ გვახსოვს, როდესაც გააზრიერეს ქართველი ნაციონალისტები აფხაზეთის ომის წინ რუსულმა გადასცეს დიდძალი ტექნიკა, დიდძალი შეიარაღება, რომლის დაიმედებული და ქართული სამხედროებმა წამოიწყეს ომი. სინამდვილეში ნაციონალისტებმა ამ ომით მისცეს საქართველოს დაშლის ლეგიტიმაცია და მხოლოდ მათმა ქმედებმა გამოიწვია საქართველოს დაშლა. თვითონ უკრაინაში ამ პერიოდში ორი კვირა ზემეტია, რაც მიმდინარეობს გამოსვლები, რომელიც ხასიათდება ექსტრემისტულ მოძრაობებით. წინა წელთან შედარებით ამ წლის აქციები განსხვავდება იმით, რომ შეტევა ხორციელდება არა მარტო პოლიციაზე, არამედ სახელმწიფო ორგანოებს და გასცდა ის მხოლოდ კიევს, არამედ მთელ უკრაინას მოიტანა. აქ ჩდება ძირითადად ორი ოთხი კითხვა, რომელიც არის მთავარი ჩემი აზრით უკრაინის საკითხის გაგებისთვის. პირველი ეს არის, რომ მოძრაობის რეალური და დეკლარირებული მიზნები თუ რა არის. ჩვენში დეკლარირებული მიზნები ეს არის ევროინტეგრაცია, მაგრამ ხედავთ, რომ შეიძლება დეკლარირებული მიზნები არ იყოს რეალური მიზნები. შეიძლება იყოს ეს გარკვეული დესტაბილიზაციის უკრაინის დესტაბილიზაციის შეტანის ცდელობა უცხოძალების მიერ. მეორე შეკითხვა ეს არის, რამდენად არსებული პოლიტიკური ლიდერები, ოპოზიციური ლიდერები რამდენად აკონტროლებენ იმ სიტუაციას, რაც ხდება, თუ ეს სიტუაცია ხელში ჩაიგდო არა ფორმალურად, ასე ვთქვით. და მესამე შეკითხვა ეს არის, 19 იანვრის დაწყებული ეს მოძრაობა წინა წლის მოძრაობის გაგრძელება თუ აბსოლუტურად სხვა მიმართულება შეიძლება. და მეოთხე საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ესა ევროპისა და ამერიკის პოზიცია, ზოგადად დასავლეთის პოზიცია უკრაინასთან მიმართებაში. ისინი მარტო ხელისუფლებას ადანაშაულებენ თუ ოპოზიციას ასევე. ამ ბოლო პერიოდში გავრცელდა რუსულ და უკრაინულ არხებზე მთელი რიგი სიუჟეტები, რომლის მიხედვით ჩვენ ვგულოთ, რომ რეალურად დემონსტრაციების თავად ობიექტად არა ოფიციალური ოპოზიციური პარტიები, არამედ ეგრეთ წოდებული ორი პოლიტიკური გაერთიანება არის. ეს არის პრავაძელა, ანუ მართალი საქმე, და ოფშაძელა, ესა საერთო საქმე. ცნობილი არის ამ ორ გაერთიანებიდან, პოლიტიკური გაერთიანებიდან, რომ პრავაძელა მოქმედებს კიევში და მის შემადგენლობაში შედის უკრაინელი ნაციონალური სოციალისტური პარტიის. ეს არის უკიდურესი მემარჯვენე პარტია და ასევე მემარჯვენე პარტიაც არის ოფშაძელას. მაგრამ განსხვავება ის არის, რომ რეგიონებში ძირითადად მოქმედებს ოფშაძელა, ცენტრში პრავაძელა. რა განასხვავებს ამ აქციებს წინა აქციებს? პირველი ეს არის, რომ ეს ორგანიზაციები საკმაოდ ორგანიზებული არიან.
საკუთარ აგრესიულები არიან, აქვს იმის რესურსები, რომ ერთ კომუნიკაციის რესურსები აქტიურობში აქვს იმის რესურსები, რომ შექმნა სხვადასხვა იარაღები პოზიციის წინააღმდეგ და მათი ერთობლივი მოქმედება. თვითონ ოფშაძელას და პრავაძელას ლიდერები არჩანან ტელევიზიაში, მათ სახელებს და სახეებს მალავენ მედიისგან. ასევე არის კიდე ერთი ნაციონალისტური მოძრაობა, უნა უნცო, ანუ თუმცა ეს იმის მიუხედავად, რომ უნცოს ერთი წელი დაიღუპა აქციების შედაგების შედეგად, თვითონ ის როგორც წამყვან ძალად არ ჩანს მაინც, არ გამოიკვეთა. რაც შეეხება ესე იგი ახლა ოფიციალურ პარტიებს, თუ ვინ არიან ეს პარტიები, ესა სვაბოდა, რომლის ლიდერი არის ტიაგნობიკი, რომელიც გამოირჩევა თავის უკიდურესი ანტისემიტიზმით და ნაციონალისტური განწყობით. ასევე არის პარტია უდარი, რომელიც ევროინტეგრაციისა და ევროინტეგრაციის მომხრეა და ოლიგარქიულ სისტემას, არსებული ოლიგარქიულ სისტემას აკრიტიკებს და ბატკვიში იცნა. ეგეთი პარტია არის, რომელიც ასევე პრო ევროინტეგრაციისკენ არის მომხრე. თუმცა ჩვენ გვახსოვს ასევე ის მომენტი, როდესაც ოფიციალურ ლიდერებს, მაგალითად კლიჩკოს, არ დაემორჩილნენ აქციის მონაწილეები, როდესაც ცდილობდნენ რომ ექსტრემიზმი აღეკვეთა და კლიჩკოს ევაკუაცია მოხდა იმ მომენტში, რაც იმას მიუთითებს, რომ შესაძლებელია ოფიციალურმა ოპოზიციურმა ლიდერებმა დაკარგეს თავის ძალაუფლება ხალხს და სხვა პროცესები მიმდინარეობს უკრაინაში. იანუკოვიჩის პოზიციას რაც შეეხება, მართალია მან უარი თქვა ევროინტეგრაციაზე, მაგრამ თავად ის ფაქტი, რომ ეს რეალური გახდა უკრაინისთვის, ნიშნავს იმას, რომ ეს დროის საკითხია. შეიძლებოდა ამის მოგვარება მშვიდობიანი აქციებით, როგორც ეს იყო წინა რევოლუციის დროს, შესაძლებელი იყო ამ პრობლემის მოგვარება არჩევნებით. თუ დავაკვირდებთ უკრაინაში სიტუაციას, ნათელი გახდება, რომ არჩევნების შემთხვევაში იანუკოვიჩი და ან აღმოსავლეთ უკრაინის რომელიმე წარმომადგენელს არ გააჩნიათ ისეთი არხა, ისეთი ლიდერი, რომელსაც შეუძლია არჩევნების მოგება. მეორე მხრივ, ჩვენ მარტო ამ პროცესებს არ უნდა შევხედოთ პრორუსულ, პროდასავლურ დაპირისპირებად, აი იქ არის ოლიგარქიული სისტემა აღმოსავლეთ მხარეს განსაკუთრებით, სადაც კონცენტრირებულია მთელი მრეწველობა და მთელი რიგი სტატიები დაიწერა იმის შესახებ, რომ ევროინტეგრაციის შემთხვევაში უკრაინული ეკონომიკა შეიძლება კრიზისში ჩავარდნილიყო და თუ მას არ ექნებოდა ის ფარი, რა ფარიც დღესა, ანუ მერკანტილური ფარი უკრაინის სახელმწიფო სახით, და მათი ეკონომიკა კრიზისში ჩავარდნილიყო. ასევე დასავლეთის მხრიდან იყო დაინტერესება, რამდენიმე სტატია იყო უკრაინის ეკონომიკის თემაზე, რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ არათქმევ უკრაინულ ეკონომიკას, არამედ კონკრეტულ იმ კლასის ინტერესებს შელახავდა ევროინტეგრაცია, რაც ქვია უკრაინული ოლიგარქია, და ასაგუთებდნენ ამას. საინტერესო ფაქტი კიდე ამ მოვლენებში არის, რომ ჩდება უამრავი სტატია, უამრავი სიუჟეტი რუსულ ტელეარხებზე, რომლებიც გვეუბნებიან, რომ შესაძლო უკრაინის გახლეჩვას. დიდი სტატია იყო დაწერილი ერთი კვირის წინ ყირიმზე, ყირიმელ თათრებს თურმე სურთ, რომ გამოიყონ უკრაინას, და ეს პოზიციები წააგავს თუმცა 90-იან წლებში საქართველოს პოზიციებს, როდესაც მთელი რიგი პროპაგანდა წარმოვიდა იმის შესახებ, რომ საქართველოს დაშლა ეს იყო ბუნებრივი ნაციონალისტური სეპარატისტული მოვლენა და არ აბრალებდნენ იმ ცენტრში არსებულ ნაციონალისტებს. ჩემი აზრით, მთავარი საფრთხე ემუქრება უკრაინის დაშლას არა თვითონ სეპარატისტების მხრიდან, არამედ თვითონ
ნაციონალისტების მხრიდან, უკრაინის ნაციონალისტების მხრიდან. რატომ არის ეს საშიში? და რატომ ემუქრება? პოსტკოლონიალური თეორიის მიხედვით, ნაციონალიზმი მესამე სამყაროში აქვს ერთი საერთო მახასიათებელი. მას უნდა სწრაფად შეცვალოს პოლიტიკური და ეთნიკური რუკა. ამ სისტრაფეს სისტრაფის გამოსატანებლად ის ყველა ღონეს ხმარობს. და ეს სისტრაფე ქმნის კონფლიქტს. რა თქმა უნდა, ინტეგრაციის იდეას ისინი უარყოფენ, მათ უნდა სწრაფი ცვლილებები და ეს სწრაფი ცვლილებები იწვევს იმას, რომ შედება კონფლიქტები. ხო, რა შეიძლება თვითონ ხელისუფლების პოზიციას. მე როგორც დაკვირდები, ხელისუფლება გარკვეულ დათმობებზე მიდის. აზაროვის პრემიერ-მინისტრის აზაროვის გადადგომის შემდეგ გარკვეული ურთიერთობის დამყარება ცდილობს ოფიციალურ ოპოზიციასთან. ჩემი აზრით თვითონ ხელისუფლება ხდება იმას, რომ საქმე ეხება ქვეყნის დაშლას და ისწრებს, რომ თავის პოზიციები ისე დაიცვას ოფიციალურ ოპოზიციასთან ერთად, რომ განეიტრალოს ნაციონალისტური დაჯგუფებები. თუმცა მეორე მხრივ ევრომოედანზე შეკრებილი ლიდერებს არ აქვთ იმის საშუალება, რომ წავიდნენ თანამშრომლობაზე ხელისუფლებასთან. იმიტომ რომ გარკვეულ ხალხის მიერ ზეწოლა მდგომარეობს იმაში, რომ გადააყენეს იანუკოვიჩის ხელისუფლება, წარმოიდგინეთ, რომ მოხდა ეს გადაყენება. ვინ მოდიან რეალურად ძალაუფლებაში? რეალურ ძალაუფლებაში ვინც არ უნდა მოვიდეს იმ მომენტში, რომელიც პოლიტიკური ლიდერის მოვიდეს, რეალური ძალაუფლება გადაინაცვლება უკვე სხვა სფეროში. ეს არის ქუჩა, ეს არის ის სფერო, რომელსაც ვეღარ აკონტროლებს ხელისუფლება. და საშროება დგას იმაში, რომ ხელისუფლების წასვლის შემთხვევაში ძალაუფლება ხელში ჩაიგდონ არაფორმალურმა ნაციონალისტურმა ჯგუფებმა და შეიძლება ამ ჯგუფებმა წამოიწყონ უკრაინის გახლეჩვის პროექტი. ისე რომ ეს მათ ინტერესებში არ თქმულა შეცნა, თვითონ პროცესი წარმოქმნის უკრაინის გახლეჩვის. შეიძლება აღწერო პროტესტი არის რიჩელ პროტესტის გამორჩეული, ანუ რაჩელ ანარჩიების და სხვა პროტესტების განთქმული პროტესტის. და შემდეგ ჩერჩოს ნაწილზე გადავა, რაც არის ზოგადად იდეები, რაც აფორმა პროტესტებს და ანუ რეალურად ეს არის ყო სპონტანური როგორც წესი რუსეთში მოხდან რაჩელ დაკავშირებით ამბებს. ანუ გასულ ბოლო წლებში იყო რა პროტესტებიაც ისი გამოწვევითიც იყო სახელმწიფოს რეპრესიული და დაუცხრომელი ხალხები გამოდიოდნენ პროტესტებად. მიზეზი რაც ამას გამოიწვია პროტესტები, ანუ მათობაც არის წარმოდგენა, რომ ანუ მიზეზი ეს იყო ეს ბიუროკრატიული შეთანხმება, თქო ანუ თავისუფლების იყო შეთანხმებაზე უარის თქმა, მაგრამ სავარაუდოდ მიზეზი იყო არაფთონეს შეთანხმება, არამედ გამოხატვის ფორმა, როგორც თქვა, როგორც ხელისუფლებამ უარი თქვა, რომელიც უარი ამ ხელისუფლებას ხო საშუალება არის თავისუფლად ეჭვობის ნათობა ევროპულ კავშირთან. და ეს არის აღმოსავლეთის პარტნიორობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც რეალურად ფორმალურად არავისარ წაუკითხოს უკრაინის ჯარებს. ხო, ხოდა ანუ ხელისუფლება, რომელიც დიდი ხანი ამფიცებდა, რომ ის მოაწერდა ხელს ამ შეთანხმებაზე და ამგვარად თითქოს სიმბოლურად შეტრიალდებოდა დასავლეთისკენ, ბოლო მომენტში ის მოიქცა შანტაჟის ქვეშ, შესაძლებელია და თავრობამ ნიკოლა აზაროვმა უარი განაცხადა ნოემბრის ბოლოს. ხო, შემდეგ დღეს ანუ იყო სპონტანური დემონსტრაცია, როგორც არ მოწილოდა ამ ადამიანები, მოწილოდა ზოგი ამდენი ასეული ადამიანი, სტუდენტი ძირითადად ჩვენ თქვა. და რომელიც ორი შემოგრე მოხდა სოციალურ ქსელის მეშვეობით. ხო, თავდაპირველი რეაქცია, ან საინტერესო თავი რეაქცია, ანუ ის იყო, რომ ანუ ეს ელეინტერვიუში მან მოიწონა კიდეც ეს დემონსტრანტები, რომ რაღაც ახალგაზრდებს უნდავენ საკუთარ ეკონომიკის პოლიტიკას. შეთქმულში მოხდა ძალიან საინტერესო რაღაც, რომ დაგ სახასიათოს ხოლმე
ავტოკრატიულ რეჟიმებს. Ხო, ანუ რომ ვერ გათვალეს და გატყობას გადაწყვიტეს ძალით ამ დემონსტრაციის დაშლა და გამოყენება პოლიციის და ფერდობის სპეციალური სადამშო ძალების. ამან გამოიწვია დიდი აღშფოთება. ანუ დახვით შეიძლება შევადაროთ ერთი წლისი და ახლა ერთი წლისი თვის მომღერ ორი წუთსაც. ანუ მიზეზი გახდა არა ის პარკი, გეზის პარკი. ხო, ამით ზოგადად ეს აგროვილი რაღაც გამოკიდებულება ხელისუფლების მიმართ, რომელიც გამოიხატა ხელისუფლების სამშვიდობო პლანის ქმედებაში. მათ გეზის პარკი გადაწყვიტა, რომ ხელისუფლების ყოფილიყო არავითარი, ან ბუქალტირის არავითარი თანხმობის გარეშე. ხო, დახვით ამგვარი შეიძლება იყოს, რომ შეიძლება იყოს უკრაინის შემთხვევა, როდესაც თავრობამ არ გაითვალისწინა სამოსახლოების პრეფერენციები, ან ყველგარი გამოკითხვით უმეტესო უკრაინის მომდეს ვერ ფრობოდა ამ შეთანხმებას. რა ახასიათებს ამ რა შეიძლება განაჩვენოს ამ პროტესტს? ან ძინა პროტესტისგან, პროტესტებისგან არც ამ დისპერებულის დროს იყო. ანუ შეიძლება რომ უკრაინა პროტესტ დემონსტრანტებს გარკვეული უნდობლობა აქვთ ლიდერების მიმართ, ეს არის გამოწვეული იმედ გაცვლებით ტერიუშენკოს ან ძველი თაობის ან წინა თაობის პოლიტიკოსების მიმართ. ალბათ მათ არ გამოდის ხო და ანუ ეს შემთხვევა არ მარტო უკრაინის ახასიათებს, არამედ მთლიანად ზოგადად პოსტსაბჭოთა სივრცეს და პოლიტიკურ მეცნიერებს კი გრეგ რობერტსონის ეს ტერმინი ფილოსოფიის გამოიწვის მისი თქმაროს ტერმინს პოსტსაბჭოთა პოლიტიკური ეკოლოგია. სადაც ამბობს რომ ანუ პოლიტიკური ელიტები იყენებენ დემონსტრანტებს საკუთარი მიზნებისთვის და იყენებენ როგორც პაიჭებს. და ამიტომ დემონსტრანტებს ხალხს საზოგადო კონსტიტუციებს არ აქვს დიდი ნდობა. მაგრამ მხოლოდ 5.4% დემონსტრანტების იყო მობილიზებული პარტიების მიერ. დანარჩენი ხო, დანარჩენი ხო საკუთარი წინდის საკუთარი სრულის გამოსული, რომ აი პროტესტებია ეს ხელისუფლების ეს რაღაც აგრესიულობა. და ხო რა თქმა უნდა მარკოს აგრესიულ ბარე უკვე მთელი წინა წლები ეს იყო გაუცხოება სახელმწიფოს გამო, რომ ეს იყო მოგესალმები არაკონსტიტუციური მეერის თავის დემოკრატიული, ანუ ოლიგარქიული და კონტროლის ეკონომიკას ამდენი რაღაც კლანი, რომელიც უფრო ჭიდროდება, სულ უფრო მეტ გარემოს იღებს მისი შვილი ოლექსანდრი. ხო, ეს იყო დაგროვებული უმოყოფილება. ხო, ახალი პროტესტი რატო შეიძლება იყოს? ანუ ეს პროტესტი არის თანამედროვე მხრივ რომ არის ქსელური საზოგადოების პროდუქტი. ანუ ქსელურ საზოგადოებაში ან ესეთ სოციალური მოძრაობას ახასიათებს ორი რაღაც უნდა რომ წარმოიშვას. ერთი არის ეს კოგნიტური კონსონანსის ტერმინი, ამის ნიშნავს რომ ხდება ერთნაირად შეფასება ბევრი მოქალაქის მიერ, რაღაც ბევრი ინდივიდუალის რაღაც მოვლენის და ამას ასევე ჭირდება ეფექტური საკომუნიკაციო არხი. რაც ქსელურ საზოგადოებაში არის ან ტელევიზია დღეს უფრო ეფექტური არის სოციალურ მედია. ხო და აი ეს პროტესტი ამითაც გამოირჩევა, რომ ახალი ანუ გამოირჩევა იგივე წინა ნარიჯისფერი პროტესტებს და არის ანუ ექცევა ამ რაღაც არაბული გაზაფხულების და თანამედროვე პროტესტების ამ რაღაც პროტესტებში. ხო აი მაგისაუბრო ამ უკრაინ დაყოფაზე და ультранаციონალისტების სიჭარბეზე დემონსტრანტებში, რაც თვალსაჩინო, იმიტომ რომ ყველას მეტად ისინი ხმაურობენ. და ისინი ხოჭარი, იმიტომ რომ ისინი არბევენ, ისინი ძეგლებს აგდებენ, იჭრებიან, უბრალოდ ყველას მეტად ისინი ჩანენ. და ხო, ეს პარტია ყველაზე ისეთი დაწინაურებული ასეთ ძალებში არის სვობოდა. და ეს პარტია ყველაზე ძლიერი არის დასავლეთ უკრაინაში, თუ დასავლეთ უკრაინა მოიხსენებათ, იყო არაუშედის იმპერიის ნაწილი, არამედ ავსტრიის იმპერიის, ავსტრია-უნგრეთის, პოლონეთის და სხვა ისტორია, ვიდრე დასავლეთ უკრაინის. და ისინი იმათ უფრო აქვთ ეს შეგრძნება, რომ ისინი ფაქტობრივად დასავლეთ უკრაინელი ძეულები იყვნენ საბჭოთა კავშირის მიერ ეს ნახევარსაუკუნე. და როცა ანუ აქტიური უკრაინა დიდი ხანი არის უკვე რუსეთის იმპერიის ნაწილი იყო და თითქმის საერთო იდენტობა შეიძლება მოვალენ საერთოდ. ხო. ესეც საერთოდ შეიძლება მოხდა რომ 1 იანვარს ხო მოგესალმებით დემონსტრაციები არის ნოემბრის ბოლოდან. სექტემბერში. ხო და 1 იანვარს ნუ ახალწესზე აღნიშნეს ასეთაც მასაც თაცმა ადამიანმა და შეიძლება მოხდეს რაღაც რომ სვობოდის წევრმა
კიევის ქალაქის ადმინისტრაციის შენობაზე განათავსეს სტეპან ბანდერას სურათი. სტეპან ბანდერა არის მეორე მსოფლიო ომის დროინდელი პიროვნება, გმირი დასუსტებული უკრაინელი, რომელიც ეძებდა ნაცისტებსაც, პოლონელებსაც, ყველასაც. და ესეთი რამაც მოხდა, რომ ეს ქმედება ძალიან ნეგატიურად აღიქვეს დემონსტრანტებმა. ან ხო არის რაღაც ნაწილი ნაციონალისტებს, რომელიც მოხდა, მაგრამ უმეტესობამ ძალიან ნეგატიურად აღიქვა და უმალვე ცოტა ხანშივე მოხდა სტეპან ბანდერას პორტრეტის ჩანაცვლება ტარაშევჩენკოს პორტრეტ ტარაშევჩენკო, რომელიც არის უფრო გამაერთიანებელი მთელი უკრაინის, არა მარტო ამ აღმოსავლეთ დასავლეთ, არამედ მთელი უკრაინის გამაერთიანებელი. ხო, ძალიან საინტერესო სიმბოლური რაღაც ჟესტი იყო. ხო, რამ გამოიწვია, მოკლედ ორი სიტყვით, რამ გამოიწვია ამ ძალის აღმოვლა? ანუ გამოიწვია, რომ 2000-ში მოხდა ამ ლიბერალური ნაციონალიზმის დაკნინება, ეს გამოწვეული იუშენკოს უნარობით, რომ ამას ახლებური სახელმწიფო შეექმნა, ისეთები. გამოწვეული იმით, რომ ზოგადად ეს ფენომენის ზრდა ექსტრემიზმის ახალგაზრდებს ახასიათებს ევროპის ქვეყნებს, აღმოსავლეთ ევროპას, ევროპის სახელმწიფო ერთაობას, სამუშაო ადგილებს, და უფრო მეტი იმედ განსხვავებული ახალგაზრდა და მეტი ექსტრემისტული კომენტ ეს შეხედული უფრო მეტად პოპულარული ხდება. ამიტომ ასე რომ ამ ფილმს ხო და ასევე ის რომ ეს პროტესტის ფორმა ახასიათებდა უკრაინაში 90-იან წლებში უფრო მემარცხენა ძველ მემარცხენებს, ანუ კომუნისტებს. და კომუნისტებმაც კომუნისტების ნაკლებობად პოპულარულად იყო და შემოწმდა ეს ნიშა აუდიტებელთანში აწყო კაიტის სწორად. ხო, ხო, საინტერესოა, რომ ანუ ნაციონალიზმი უკრაინული ესეთი ძალიან ახალი ფენომენია, იმიტომ რომ ანუ გასხვავდება რუსულისგან, იმიტომ რომ რუსული არ იყო იმპერია. ხო, და უკრაინას არ ყოფილა ეს იმპერიული ნაციონალიზმი და ძალიან ახალი არის. ხო, და ეს ნაციონალიზმი იყო, ეს იმპერიული ნაციონალიზმი იყო მარგინალიზებული კომუნისტური გამოცდილებისგან. ხო, ამ დაყოფას, აი ამ ისაუბრო მოკლედ, ამ დაყოფას აღმოსავლეთ და დასავლეთ უკრაინაში, ხო, რომელიც აი ხშირად შევ გავგებმა ხშირად ყო ტელევიზიებში ან საუბრებში. ძალიან კარგად იყენებს ძალო ხელისუფლება. ანუ აი მაგალითად ახლაც რუსულ მედიაში ჩართავთ, როგორც სახელმწიფო მედიას, ძირითადად რუსულ მედიას სახელმწიფო. იქ არის რომ გამოსვლები არის რომ აი უკრაინაში ეს ფაშისტები, ეს დასავლეთ უკრაინელები, აკაში ყოფილი კიევი და უნდათ რომ რაღაც თავისი შეხედულება მოახდინონ დანარჩენ უკრაინას, ხო, რომელიც არის 7 წყარი რუსულად დაპარკვა ჩვენი. ხო, და პროპაგანდა მიდის ესეთი რომ რაღაც ევროსოდომი ტერმინის ნიშნა, ევრომაიდანის არალეგალურად, რომ აი ევროსოდომი არის. ხო, და ამ სკარეგიოს იანკოვიჩი დრო მას აწყობს რომ ან მისის ელექტორატი ამორჩეულები არიან დაახლოებით უკრაინაში. ისინი მას ხარს დაუჭერენ ასეთ უკრაინელებს. მას აწყობს რომ აი მოახდინოს მობილიზება აი დანარჩენ უკრაინელებს, რომელიც ამათ შუაში არის, რომ უთხრას რომ აი ესენი არა დასავლეთ უკრაინელები არა მხოლოდ. და აი ეს ამ მხრივ აი ეს ნაციონალისტები თითქოს აკეთებენ იანუკოვიჩის საქმეს. ნუ აი მაგალითად ახლა იყო რომ ცოტა ხნის წინ იანუკოვიჩმა შესთავაზა ლიდერებს რაღაც თანამდებობები, თქო ვიცე-პრემიერობა კლიჩკოს და იაცინიუკს, ასენ იაცინიუკს მეორე ლიდერს, პრემიერ-მინისტრს. ეს ლიდერი ამ ტექნიკოკი, ოლეტ ტექნიკოკი, რომელიც არის ნაციონალისტების ლიდერი, და თვა არ შეშთავს, ანუ აქაც ჩანდა რომ ან როგორმე დააპირისპიროს, ანუ გამოიყენოს რომ აი ეს ზომიერები თან შეიძლება დაპარაკდეს, იმათთან არ შეიძლება. იჭერდა. ხო, იმიტომ არ შეძლებენ რაღაც ნაცისტების თანამშრომლებს, ფაშისტებს, ანტიგალიციელებს, ნუ მოკლედ ეს სტერეოტიპები იქნება ხოლმე და კარგად იკრავს ამას ხელისუფლება ამის მომდევნო. უკრაინა უერთავს რუსეთს და უერთავს ევროპას. ანუ ხო, რუსეთისთვის უკრაინა არის ფაქტობრივად მისი შემადგენელი ნაწილი, რომელიც გარშეთ მას არ წარმოუდგინე თავი და ეს განწყობა მოსდევს ნუ რუსულ ლიტერატურასაც. ეს თქოს ბუნინი, ივან ბუნინი, ცნობილი რუსი მწერალი, ცნობილი პოეტი, ესაა განგებული, ამბობდა რომ პატარა რუსეთი, ასე ესე უსწრებს უკრაინას. ატარო ძალიან ისტორია, მას აქვს მხოლოდ სიმღერები, ლეგენდები და ეს არის დროის მიღმა. ნუ რაღაცნაირად წაგავს საქართველოს თაობასთან, რუსეთის. ხო და აი 2008-ში ბუქარეთის სამიტზე
გამოწმო კომერსანტმა საუბარიც გამოქვეყნა, რომ პუტინმა მიმართა ბუში პრეზიდენტი იყო, რომ მას არ ესმოდა, რომ უკრაინა არ იყო ნერი ნაცია, რომ უკრაინა იყო მხოლოდ ნახვარ ტერიტორიაზე, აღმოსავლეთ ევროპის ნახევარი იყო ჩვენი რომ ხო, ან ეს იმის გადასასმა თუ როგორ უყურებს რუსეთ უკრაინას, ხო? ანუ არ უყურებს ხო და უკრაინის რუსეთი არის ხო აი ეს რუსეთის ფაქტორი უკრაინის ადეკომესტი ასე ერობინული ზონა იმიტომ რომ თუმცა რუსეთი იჭერება უკრაინის საქმეებში მაშინათვე ამას არქონა რეაქცია აი ეს როგორც სახელმწიფოს დეპრესიულ რომ გამოიგოს რომ მილიონი კაცი გამოიგო მილიონი კაცი გამო ასევე არის რუსეთის ფაქტორი და მაგალითად აი 4-ში არის რევოლუციის დროს მაშინ პუტინის რეიტინგი ანუ ცოტა მაღალი იყო უკრაინელებს რომ მათ ცი ლიდერი კაცი ლიდერი ეს თქვათ ესიმპათიურია, მაგრამ როცა კი პუტინი ჩაერია, ღია დაუჭა ხალხი ანუკოი, მაშინვე კატასტროფულად იყო პუტინის რეიტინგი. ხო, ახლაც ისეთი რაღაც მოხდა, რომ რუსეთის ამ ჩარევამ, იმავე დროს რუსეთმა მოისყიდა იანუკოვიჩი და დააშანტაჟა, გამოიწვია საპირისპირო რეაქცია. რუსეთი ამას ვერ თვლის ხომ. მოკლედ, ხო და თქო სახელი მაიდანი ამის გამოყენება დაიწყო 1990 წლებიდან. ეს მაიდანის რაღაც სიმბოლო არის, რომ მაიდანი ცოტა მოიდა. და ამ მოედანს ადერქვა ოქტომბრის რევოლუციის მოედანი. და 80-იანების ბოლოს იყო სტუდენტების აქცია საშიმშილო აქცია. რომელიც საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ იყო. ხო და ამის მერე მოხდა აქციის მერე ჩანაცვლება საბჭოთა მოხუვრი ტერმინის მაიდანი და მაიდანი გახდა ეს კონცეფცია, უბრალოდ ამ გაღწევის ან თავისუფლების რუსეთის ევროპა უკრაინის არის სტილი რაღაცა გოცება და ეს გამოიხატება ნუმერ ჩვენის ეს გამოიხატება ჩვენებულ საყოფაცხოვრებო ცხოვრება ტერმინში მაგალითად აი ეს შეიძლება არის ხოლმე რომ უკრაინაში არის რომ ბინებს თავაზობენ ევრორემონტს როგორც საქართველოში აი ეს კლიშე კომას პარო მე ვიცი ევროპა მაგრამ მე ვიცი რა არის ევრო ან მე ვიცი ქვეყანა შეიძლება ევრორემონტი და მე ვიცი ევროპა როგორ არის როგორ არის კარგი ცხოვრება ხო ისი განსხვავ ჩანს რომ რეალურად ევროპა კონია და ევრორემონტი კარგი კოსმეური ცხოვრება ხო და უკრაინელებისთვის ეს არის გარდა იმისა რომ ეს კარგი ცხოვრება არის მიუწვდომელი ოცნება რაღაც ესეთ კარგ ცხოვრებაზე უთითის გარეშე და ამავდროულად ერთი კლინიკა სახელმწიფო კლინიკა ოცნობილი კიევში არის ევროლაბი ევროუნდატიური ოცნებით რომ ის არის სუბთაა თანამედროვე და ძვირიც ხო და ეს სოფიას მწერალია უკრაინელი ყველა ცნობილი ეს იქნება იური ანდრუხოვიჩი და მას აქვს ერთი ეს ყველა ცნობილი ციკში მოსკოვის და მოსკოვია და იქ ამბობს ეს მირი ოტოფონ ეს ცირგოველი წარმოშობილი რომ ჩვენ ყოველთვის საზოგადოებრივ ჩვენოსნებს ევროპაზე ღამით მივიდივართ დუნაის ნაპირებზე და ჩვენ ხედავთ რაღაც ჩვენ ვიხსენებთ რაღაცებს რაღაც ფილოსოფებს მარმარილოს კარიჯეს ან ოცნების ნაწილია. და ასე არის საინტერესო პასაჟი აქვს მეორე ცნობილ უკრაინელ წერილს, ოქსანა ზახუშკო, ესეგვია. მისი გმირი ამბობს, რომ ჩვენ არც იქ ვართ, არც აქ და ევროპა მოახდინა ჩვენი დაავადება ინდივიდუალური სურვილის ციელ ცხელებით ამ წმენის საკუთარ შემიძლიაში, ეს აი და მაგრამ ჩვენ ვერ მოახერხეთ, მაგრამ ეს რომ უნდა გადმოგვიდო ეს რა ცხედება, ჩვენ ვერ მოახერხეთ ამის საფუძვლების შექმნა ამ წმენის სტრუქტურების, რომელიც გამყარებს ამ ამის მიღწევას ამ ინდივიდუალიზმს. ხო, და ანდრუხოვიჩი ანდრუხოვიჩი ეს პერსონაჟი ამბობს, რომ ყველა საინტერესო რაღაცები ხდება კიდევს ოფიციალურად უკრაინის ოპოზიცია კარგავს თავის გავლენას თავის მოსახლეობასთან და ეს მოსახლეობა სადღაც სხვაგან ეძებს თავის პოლიტიკურ გამოხატულებას და არა ოპოზიციაში და აი ამ ფონზე ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მოძრაობა არის ეს ნაციონალისტური მოძრაობა ჩანს აშკარად რომ ნაციონალისტები ფინანსისტები არაპირებენ შეჩერებას. ისინი აპირებენ გააგრძელონ ეს მოქმედებები და მე ეჭვებარება რომ მხოლოდ ოპოზიციისა და პოზიციის შეთანხმებას მოყვება ამ პროცესების შეჩერება. ხელისუფლებას შეიძლება არ მოვიდნენ, მაგრამ ადგილობრივი
შედა პოლიტიკა ისე დეცენტრალიზაციამ განიცადოს უკრაინაში, რომ ადგილობრივი ძალაუფლებები ჩაიდონ ხელთ. არალეგიტიმური ძალაუფლებები ერთად. ჩემი ხედვით ნაციონალისტური დაჯგუფებების და ოპოზიციის საკმაოდ ისეთი ექსტრემისტული დაჯგუფებების უკან მარტო უკრაინელები არ გაიყვანენ. ეგ ჩანს მათ ორგანიზებაში. შეუძლებელია ისეთი ორგანიზება კონდეს ხალხის მასებს, როგორც ესაა უკრაინაში. თან უკრაინის ამ ხალხ ტერიტორიაზე. ეს მიანიშნებს, რომ მათ უკვე რაღაც ორგანიზაციები დგას. საკმაოდ დიდი რესურსები ევროინტეგრაციას თუ დავაკვირდები. რა პროცესები უფრო მისერა? რა შემთხვევაში დაშორდება ევროინტეგრაციას უკრაინა? იმ შემთხვევაში თუ ქაოსი შეიქმნება. და ქაოსის შექმნის ცდელობა მეტად უკვე შექმნილია გარკვეულად, მაგრამ მისი გაჭიანურება და უფრო სერიოზული კონფლიქტი გარდაქმნა, ეს მხოლოდ ერთადერთ ძალას შეიძლება აწყობდეს. თუ ამოვალ გეოპოლიტიკური წერტილიდან, მაშინ არ ეგეცნება გეოპოლიტიკა ქართლების ცნება, ძველი ცნება საკმაოდ, რომლის მიხედვითაც რუსეთი გარჩება რეგიონალ მოთამაშედ, იმ შემთხვევაში თუ კი მის ხელთ იქნება უკრაინა და ბელარუსი. იქ იანუკოვიჩი ხო, იანუკოვიჩის თავრობა და მის ეს ქმედება, ხო, როცა როცა ამბობდა რომ მოაწერდა ბოლოს უკან წაიყო, ხო, თავის მხრივ. ანუ ეს აღ იქნება უფრო სერიოზულად. ვიდრე სხვა ჩვენთან არ იყო ეს ანტიფისკრაციული კანონი, ხო, ანუ იქ არის თქო მის ცივილიზაციური არჩევა წერა. ეგეც საკითხებს ამ ეგზისტენციალურ საკითხებს. ჩვენთან დოკუმენტად და შეკუმიდებდა. ჩვენთან არის აიდენტობა ჩამოყალიბდა ისე რომ რუსეთის გამორიცხვაზეა რა, რუსეთი არის სხვა. და უკრაინაში ეს არ არის ჯერ. ანუ არიცია რუსეთი რუსული გვიდა და ანუ ის იმათეს უკრაინაც სენსიტიური, ანუ დოკუმენტი ხალხი გამოაქვს ვიდრე ჩვენ. მაგრამ ჩვენთან არის კულტურული ასპექტი არსებობს. და მე რას დავუკვირდი საქართველოს შეხება კულტურას ასე შემდეგ. ერთი არის ეგ პირობითად დავყოთ ვესტერნიზებული საზოგადოება, მეორე არის არავესტერნიზებული, ძალიან პირობითად დავყოთ. ის არავესტერნიზებული საზოგადოების აქციები ხშირ შემთხვევაში უფრო მასობრივია, თუ გავხსნათ 7 მაისის ის აქციას, არა თვითონ LGBT-ს აქციას, არამედ ხო. ან მათი ორგანიზება უფრო შესაძლებელია, მაგრამ მათი ჩართულობა პოლიტიკაში, რადგან გარკვეულად არსებობს საქართველოს პოლიტიკაში კულტურული იერარქიები. არსებობს უფრო ვესტერნიზებულები უფრო ელიტაში არიან, არავესტერნიზებულები არ არიან ელიტაში. ამიტომ ხშირად ბევრ საკითხზე არავესტერნიზებული საზოგადოება არ ერთვება ისეთ პრობლემებს. ერთ-ერთი რაც ერთვება ესა კულტურული საკითხები, ერთ-ერთი ეს იყო ჩვენ მაისის საკითხი. და ეს განასხვავებს იმას, რა ვქვი, უკრაინისგან საქართველოს. 90-იან წლებიდან სააკაშვილის სადაც 2008 წლამდე იყო ანტირუსული პროპაგანდა ისე რომ ჩვენ ვართ ევროპის ნაწილები და ჩვენ არ გვინდა ევროპა, როდესაც ნაციონალური მოძრაობის გარკვეული რეიტინგი ეცემა, იქ თავს იჭერს უკვე კულტურული ფაქტორები, რომ ჩვენ და რუსეთი ვართ ერთი კულტურის ნაწილი. და ეს დასავლეთი არის სხვა კულტურის ნაწილი, სხვა სახელებით ამბობენ სოდომიგომი რა მნიშვნელობა ქონდეს. თავი არის რომ კულტურული საკითხი, კულტურული იდენტობის საკითხი აღმოჩნდა აქამდე არ იყო დისკუსიო თემა. აღმოჩნდა რომ აქამდე იყო ხოდ რაღაც დოგმატური, რაღაც ანტირუსულობა და როდესაც რეალურად დადგა კულტურული არჩევანი, აღმოჩნდა რომ ვესტერნიზაციას ბაიდავეს ვერ ეგუება საზოგადოების რაღაც მნიშვნელოვანი ნაწილი. და აი ძირითადად ეხლა რასაც უყურებ აქტიურობებს, არაპოლიტიკურ აქტიურობებს განსაკუთრებული, ვთქვათ ეს არის კულტურული აქციები და კულტურული თემებზე საუბარი. ამიტომ არის ესეთი მნიშვნელოვანი ევროისთვის ეს LGBT თემა და სხვადასხვა ისეთი თემები, რომლებსაც რეალურად ხშირ შემთხვევაში არ აქვს პირდაპირი ეკონომიკური ან პოლიტიკური გულისხმობს საგარეო პოლიტიკას. ორიენტირები. ჩვენი ევრაზისტები, იმიტომ ჯერენ რუსეთს ხარც, არა იმიტომ რომ რუსეთი ეს როგორ სახელმწიფო გაია, არამედ კულტურულად ის მართლმადიდებელია. ანუ ეს განასხვავებს
დღევანდელ ევრაზ ნაციონალისტ ევრაზისტებისა და 90-იან წლებიდან დაწყებული 2008 წლამდე ქართულ ნაციონალისტების წარმოდგენას რუსეთში.